შემდეგ customize theme. Აუჩიო თემა, რომელიც გვინდა რომ გქონდეს საიტზე. Რამოდენიმე უფასო თემა აქვს Shopify-ს. Შეგვიძლია გავუჩიოთ explore free themes. Უფასო თემები ვნახოთ აქედან. Მაგალითად, აუჩიოთ craft add to theme library. Შემდეგ შეგვიძლია აუჩიოთ customize. Შეგვიძლია შეერჩეთ ფოტო, რომელიც გინდათ და ატვირთოთ აქ. Შეგვიძლია უბრალოდ დააკლიკოთ. Შემდეგ select image, upload an image. Და ირჩეთ ფოტო. Так შეგვიძლია განმარტება დაწეროთ. Მონიშნეთ ეს, select the save. Давла, რა თქმა უნდა, ყველა უჯრა შეგიძლია შეცვალოთ, რაც გინდათ. რთული არ არის, შეგიძლიათ უბრალოდ აირჩიოთ აქ. დაასათავროთ, აქ რაც გინდათ რომ ეწეროს და შემდეგ ტექსტით ჩაწეროთ. აკაც იგივე რაც ფრომეთ პროდუქტს დავამატებთ, კოლექციები შეგვიძლია ჩავხსნათ აკეთებით. კოლექციებს შემდეგ ვიდეო აკეთებს შევხსნე. ახლა გადავით ისევ უკან. Home. შემდეგ არის უკვე გვერდების დამატება. Add pages. Page-ები არის კოლექციებისგან განსხვავებით სტატიკური გვერდები, რომელიც შეიძლება შეიცავდეს კოლექციებს. კოლექცია არის პროდუქტის ტიპები, მაგალითად. ეხლა რადგან კლავიატურა დავამატეთ და ტაგი დავამატეთ მას, კლავიატურა. კლავიატურები შეგვიძლია შევქნათ როგორც ცალკე კოლექცია და შემდეგ რომელიმე გვერდის დაქვემდებარებაში იყოს ეს კატეგორიების სია. როგორც არის კლავიატურა, მაუსები და ასე შემდეგ. მაგალითისთვის ეხლა შეგანახებთ, შევქნათ ახალი გვერდი. რომელიც არის პროდუქტები. დავრულოთ save. დავამატეთ ახლა ერთი გვერდი, რომელსაც ჰქვია პროდუქტები. ხოლო ამ მის დაქვემდებარებაში ჩავსვავთ სხვადასხვა კოლექციებს. ისევ მთავარზე გადავალ. და organize navigation. Organize navigation. ახლა როგორც ხედავთ, აქ გვაქვს მხოლოდ ორი მენიო. დავუშვით main menu, მთავარი მენიო. აქ გვაქვს სტანდარტული მენიუ, აქედან შეგვიძლია რომელიმე წავშალოთ, რომელიც არ გვჭირდება, ან დავამატოთ საკუთარი, რომელიც არის პროდუქტები. აღვიჩიოთ აქედან გვერდებიდან pages, აი ეს არის page, რადგან ერთი გვერდი უკვე შევქმნით, და აღვიჩიოთ პროდუქტები და add. და შეგვიძლია მაღლა ავიტანოთ home-ის შემდეგ. და save menu, შევინახოთ. ეგ არის, ახლა გვაქვს მთავარი გვერდი პროდუქტები, კატალოგი, კონტაქტი. ახლა პროდუქტები ცარიელია. მაგრამ კოლექციებს რო დავამატებთ, შემდეგ ამ პროდუქტების დაქვემდებარებაში შეგვიძლია ის პროდუქტების ტიპებიც ჩავყაროთ. და როდესაც მთავარი გვერდიდან გადავალთ პროდუქტებზე, ამოგვიგდებს, ან ჩამოსაშლელ მენიუში ამოგვიგდებს ჩვენ პროდუქტებს, კოლექციებს. და ახლა დარჩა დომეინი, რომელსაც უკვე ალბათ ბოლო ვიდეო გაგვთვლილში განახებთ ამას. როგორ ხდება? გადავალ ჩემ საიტზე. და ახლა რომ ნახოთ როგორ გამოიყურება საიტი, შეგვიძლია გადავიდეთ ონლაინ შოპ, ონლაინ სტორზე და ეს ღილაკი ავირჩიოთ, რომელიც არის თვალი, რომელიც განახებს საიტს. მსგავსად გავაკეთე მეც, უკან ფონზე ჩავსვი ფოტო, რომელიც მინდოდა. რამოდენიმე პროდუქტი დავამატე ჩემ საიტზე და მხოლოდ პროდუქტებში რომ გადავალთ, კოლექციები მაქვს ჩაშენებული. შემდეგ ვიდეო გაკეთილში უკვე აღხსნით სხვადასხვა პროდუქტების დამატებას და კოლექციების შექმნას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი. მადლობა ყურადღებისთვის და მოვაჩვენოთ რამდენი